ჩვენ ქრისტიანები ისევე როგორც სხვა ადამიანები ამ რეალობის წინაშე ვდგავართ, ჩვენთვისაც უკანასკნელი მტერია, სიკვდილი. ოღონ ქრისტიანმა იცის ერთი რამ, რომ მისი დამარცხება შესაძლებელია, ოღონ რა თქმა უნდა არა მარტო, არამედ ღმერთთან ერთად. და მისი დამარცხება ასევე ჩვენი ვალდებულებაა. ანუ მარტო ის არ არის ჩვენი ვალდებულება, რომ ღირსებით ვიცხოვროთ, სიკეთე ვაკეთოთ, სიყვარული გქონდეს, თავისუფლებას ვესწრაფოდეთ და ასე შემდეგ, ხო? გონიერები, მოაზროვნეები ვიყოთ, არამედ სიკვდილის დამარცხება ჩვენი ვალდებულებაა, თუ ჩვენ ქრისტიანები ვართ. ადამიანი ცხოვრობს, ქრისტიანი ვარ, ადამიანი იწვის და არ ქველმოქმედებს, არ არის კეთილი, არ უყვარს არავინ, ყველას ეჩხუბება, ესე იგი სასიკვდილო ცოდვებში ვარდება, თავისუფლება არაფრად მიაჩნია, რა ვიცი, 1000 პრობლემაა, ხო? ადამიანი, რომელიც ქრისტიანს არ ეკადრება, არ უნდა იყოს ასეთი ქრისტიანი. ასევეა სიკვდილის შემთხვევაშიც. ქრისტიანს, რომელსაც დამარცხებული არ აყავს სიკვდილი საკუთარ თავში, ის ისეთივე მძიმე მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც ვთქვათ ადამიანი, რომელსაც მრუშობის ცოდვა არ აქვს დამარცხებული და ესე იგი ანგარების ცოდვა არ აქვს, შური არ აქვს დამარცხებული და მრისხანება არ აქვს დამარცხებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ხო ქრისტიანობა აღარ არის, ქრისტიანი თუ ხარ, უნდა იყო. ყოველ შემთხვევაში თუ ეს ცოდვები ჯერ კიდევ გაქვს და მათ შორის სიკვდილის შიშიც, ამას უნდა ვებრძოდეთ ხმალამოღებულნი, უნდა ვებრძოდეთ ამის წინააღმდეგ. და უნდა გვწამდეს, როგორც საკუთარი ეგოიზმია დამარცხებადი. ძალიან ძნელი და სამარცხებელია. როგორც საკუთარი სიამაყეა დამარცხებადი, ასევე სიკვდილის დამარცხებადია, ოღონ არც ერთი, არც მეორე და არც მესამე ჩვენი ძალებით არ ხდება, ეს ყველაფერი ღმერთით ხდება, იმიტომ რომ ქრისტეა სიმდაბლე, ქრისტეა ჭეშმარიტად თავისუფალი და ქრისტეა ნამდვილად ცოცხალი, იგის თავად სიცოცხლეა, მე ვარ სიცოცხლე ამბობს იგი. ამიტომ ქრისტესთან ერთად ეს ყველაფერი დამარცხებადია.